Ახეჭრთველი დაიწყო ამ დროისთვის ქარხნები მხოლოდ საფერავს და სტიქიისაგან დაზიანებულ ყურძენს იბარებენ. წელ საფერავთან ერთად რქაწითელიც ნაადრევად შემოვიდა, თუმცა სტიქიას გადარჩენილი რქაწითელის ფასი ამ დრომდე უცნობია. მევენახეები დაზიანებული ყურძნის ფასით უკმაყოფილოები არიან და ხელისუფლებას დროულ დახმარებას თხოვენ. Ღვინის ქარხნები კახეთში ყურძენს 22 აგვისტოდან იღებენ. Საფერავის დაბინავების პროცესის სიღნაღი დედოფლის წყაროს საზღვრის პირა სოფლებიდან დაიწყო. Ალაზნის პირა სოფლებში გვალვის გამო საფერავთან ერთად რქაწითელიც ადრე დამწიფდა, თუმცა როგორც მევენახეები ამბობენ, ქარხნები რქაწითელის მიღებაზე ჯერ უარს ამბობენ. Უკვე ცნობილია, რომ კილოგრამი საფერავის ფასი სუბსიდიასთან ერთად 1 ლარი იქნება. Რქაწითელის ფასი ამ დრომდე დაუდგენელია. Paravin არის ის გადაჩენილი ყურძნისა ვის რას მისცემენ და რამდენს გადაუხდიან და ხალხი არის გაუჭოფებული. Რახმა ამ ყურძნეს დაუყონ ახლა ვისაც გადაუჭა. ოლა ვენახის ხარჯები და რამე ძვირიჭდება იმას როგორ აგვინას გაურებენ ჩვენ რაც მაგალითად გლეხს უძდება მუშის გადასახდელი და ჭამკი მიკატები. Kurjanshi ღვინის ქარხნების სტიქიის შედეგად დაზიანებულ ყურძენსაც იბარებენ. Ამ შემთხვევაში ფასი მკვეთრად დაბალია. Საფერავის ჯიშის ყურძენი 40 თეთრი ღრს, რქაწითელი კი 35. Ადგილობრივები ქარხნის მიერ შეთავაზებული ფასით უკმაყოფილოები არიან და ამბობენ, რომ ამ თანხით დანახარჯსაც ვერ დაფარავენ. 30 კაბიკი თუ იქნება 35 ძალიან ცოტა არის ფასი. ქესვე ვითომ 50 თეთრი იქნება, მაგრამ სანამ 50 თეთრი კი არა, ამის მოყვანა დამჯდარი 60 და 70 თეთრი. Თველი 2012 შტაბში ამბობენ, რომ ყურძენს 55 ქარხანა იბარებს. დასულ წელთან შედარებით გაიზარდა სუბსიდიის ოდენობაც. Თავრობის გადაწყვეტილებით წელს სახელმწიფო თეთრ ყურძენზე დამატებით 25 შავზეტი 35 თეთრს გადაიხდის, თუმცა შტაბში ამ დრომდე არ იციან რა ფასად ჩაიბარებენ ქარხნები თეთრ ყურძენს. სტიქი დაზიანებული ყურძნის ჩაბარება მიმდინარეობს 5 ქარხანაში. Ერთ ქარხანაში მიმდინარეობს ერთი ლარის ღირებულების საფერავის ჩაბარება, საიდანაც ძირი არის 65 თეთრი და 35 არის ვაუჩერი. მევენახეები ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. მათი განცხადებით, თურქაწითელის ჩაბარება დროულად არ დაიწყო, სტიქიის განმეორების შემთხვევაში მოსავლის გარეშე დარჩებიან.